მეცამეტე ბუხი, ეს არის ერთ-ერთი უფრო ერთ-ერთი ჩემი აზრით ყველა საინტერესო ფაქტი, ეს არის უფლება სოციალურ დახმარებაზე. ეს უფლება არის ეგრეთ წოდებული სუბიექტური ინდივიდუალური უფლება. ევროპის სოციალური ქარტია ადამიანის უფლებების სფეროში ხელშეკრულებაა. ამდენად მასთან მიერთება ძალიან მნიშვნელოვანია ევროსაბჭოს ყველა წევრ სახელმწიფოსთვის და ძალიან ბევრი ბევრმა სახელმწიფომ ევროპის საბჭოს მასშტაბით ევროპის საბჭოს წევრი გახდნენ, აიღეს ვალდებულება მიერთებოდნენ კარტიას წევრობიდან რამდენიმე წელიწადში. ასეთი იყო მაგალითად საქართველოს. საქართველოს მიმართ ისევე როგორც ქარტიაზე მიერთებული ბევრი სხვა სახელმწიფოს მიმართ კომიტეტს ქონია, კომიტეტს აღმოუჩენია ქარტიის დარღვევები კანონმდებლობაში და პრაქტიკაში. საქართველოს შემთხვევაში ვერ გამოუყოფ ერთ თემატურ ჯგუფს, სადაც ვთქვათ უფრო მეტი დარღვევა ყოფილა. საქართველოს შემთხვევაში ასევე დარღვევები იყო სოციალური უფლებების, ანუ სოციალური ჯანდაცვის უფლების სფეროში, ჯანმრთელობის უფლების დაცვის სფეროში. კომიტეტმა მაგალითად ნახა რომ საქართველოში ძალიან მაღალია დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობა, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო რეგიონში. ასევე ჯანდაცვაზე წვდომის სფეროში დარღვევა აღმოუჩნდა საქართველოს, მაგრამ ეს არის 2011 წლის მდგომარეობით და ჩვენ ვიცით, რომ რეფორმები გატარდა თქვათ ჯანდაცვის სფეროში, მაგრამ ამ რეფორმების შედეგები, ანუ ამ რეფორმების შედეგად რამდენად გამოსწორდა სიტუაცია ქარტიასთან მიმართებაში, ამას რამდენიმე წელიწადში იქნება ამის შესახებ ცნობილი. პრინციპში დისკრიმინაცია, თანასწორობის უზრუნველყოფა აბსოლუტურად გაზდევს ქარტიის ყველა მოხს. ნებისმიერ შემთხვევაში მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე გამომსახველი ამ პრინციპის რომ აღნიშნოთ, ეს არის ერთ-ერთი მუხში ნახსენები თანაბარი ანაზღაურების პრინციპი ქალსა და მამაკაც შორის და ასე შემდეგ. მაგალითად განათლების უფლებაზე როცა საუბრობს, იქ საუბარია, რომ ყველა ბავშვი მიუხედავად მოქალაქეობისა, წარმოშობის ადგილისა, ეროვნებისა, უნდა სარგებლობდეს განათლების საბაზო დაწყებითი სისტემის უფასო სერვისი და ასე შემდეგ. ანუ დისკრიმინაცია როგორც ასეთი განიხილება ქარტიის ნებისმიერი მუხლის განხელვის დროს. საქართველოს თავისი ვალდებულების შესაბამისად ყოველწლიურად სოციალური ქარტიის ანგარიშის გარკვეულ მუხლებზე პერიოდულად წერს ანგარიშს და წარადგენს სოციალური უფლებების დაცვის კომიტეტში. იქიდან იღებს დასკვნებს თითოეულ მუხლთან დაკავშირებით და შემდგომ ანგარიშებში ხდება ამ შენიშვნების გასაგები რეკომენდაციების გათვალისწინება. ეს ხდება ზოგადად შრომითი უფლებების დარღვევის, თუმცა ამ მიმართულებით დასკვნა 2010 წელს არის ბოლო მომზადებული და იმის შემდეგ საქართველოს შრომის კოდექსში შევიდა ცვლილებები და ანუ მსმამდე რომ პროგრესი ამ კუთხით გაქვს ახალი დასკვნა იქნება ცოტა ხანში და იმედი მაქვს ეს პროგრესი იქნება იქ აღნიშნული. ასევე არის სოციალური დაცვის სისტემის ფორმირების თან დაკავშირებით პრობლემები, შეზღუდული შესაძლებლობის კომპირების უფლებებთან დაკავშირებული პრობლემები, ბავშვთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც ხაზგასმულად კომიტეტს თავის დროს. პირველ რიგში აღნიშნავ, რომ საქართველო არის მხოლოდ ერთი ნაწილი სამსოციალური ქარტის მუხლებისა, მიერთებული, ანუ სწორედ ეს მუხლები აქვს აღიარებული სავალდებულოდ შესასრულებლად. ეს არის მხოლოდ ერთი ნაწილი მთლიანი ტექსტის და ამას ერთად საინტერესო ისიც, რომ შესაძლებელია ამ მხრივაც არ იყოს ანუ მის პრაქტიკაში დანერგვასთან დაკავშირებით მდგომარეობა ძალიან სახარბიელო, იმას გულისხმობ, რომ მუხლების ნაწილში და კანონმდებლობაშიც კი არ არის ასახული, რომელიც საქართველოს სავალდებულოდ შესასრულებლად აქვს აღიარებული სოციალური ქარტიდან და გარდა ამისა პრაქტიკაშიც მათი აღსრულების მდგომარეობა საკმაოდ დაბალი არის. ანუ დისკრიმინაციის აკრძალვის კუთხით ყველაზე ბოლო განვითარება, რომელიც ჩვენ ქვეყანაში მოხდა, ეს იყო წელს ხო მაისის დასაწყისში, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო დისკრიმინაციის ყველა ფორმის საქართველოს კანონი. სამწუხაროდ მისი აღსრულება დაუყოვნებლივ არ მომხდარა იმ კუთხით, რომ ორგანო, რომელიც ედამხელველობს ამ კანონის აღსრულებას, ეს არის საქართველოს სახალხო დამცველი და მას ესე ვთქვათ არ ქონდა იმ დროისთვის საკმარისი საბუჯეტო სახსრები და ადამიანური რესურსები, რომ ეს ფუნქციები განეხორციელებინა.